საჩხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე სოფლების მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ცერცვაძე მორიგი შეხვედრა სოფელ ქორეთში ნაცმოძრაობის აქტივთან ერთად გამართა. გამგებელი ადგილობრივებს მთავრობის ოთხწლიან გეგმაზე ესაუბრა და მოუგვარებელი პრობლემების მომავალ ოთხწელში მოგვარებას დაჰპირდა. ქორეთელების მთავარი პრობლემა უწყლობა და უგზოობა მოსახლეობის ნაწილს კი დამატებით ავარიულ სახლებში ცხოვრებას უწევს. გასაკეთებელი აქ გამგებელი არაფერი არ ვიქნები თუ მაჟორიტარი გზის პრობლემა არ ჩემი რო ერთი გზა გაკეთებული ბავშვი ნორმალად პატარა იმაში სკოლაში რომ პროდუქტის მოტანა ზურგით მიწევს ტრასინა სახლამდე გულწრფელი შეხვედრა არის მე მათ 80%-ს ამ მოსახლეობისას ვიცნობ ქორეთის ჩემი დედულია და ავის ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება ბევრ არჩენებს დაგვიჭირეს მათ ხარი მე ვფიქრობ რომ ამ არჩენებს და დაგვიჭერენ ხარს და ეს არის პასუხისმგებლობა ჩემს.